ამ წუთებში ქართულ ჯგუფში ახალ მართველს ელოდებიან თბილისის საქალაქო სასამართლომ აღსრულების ეროვნული ბიუროს შუამდგომლობის საფუძველზე ქართულ ჯგუფის და პროგრეს ბანკის აქციების მმართველად ვლადიმერ იგივე კახაურულავა დანიშნა. ურულავა საარციო საზრდოობა ქართულ ჯგუფის აქციათა 100% და საარციო საზრდოობა პროგრეს ბანკის აქციათა 21.7% დარდანდავს. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ვხვდავთ ბექა ბარამიძეს, ის ახლა ქართულ ჯგუფში იმყოფება. ბექა გისმით. მოგესალმებით სოფო. როგორც უკვე თქვენ განაცხადეთ, ქართულ ჯგუფის 100% და პროგრეს ბანკის 22%-ზე საკუთრების უფლების, ასე ვთქვათ, საკუთრების უფლება მის მესაკუთრეებს დღეიდან უკვე ეზღუდებათ. ეს ორივე აქტივი გადადის იზოლებითი მართვის რეჟიმში, რაც ნიშნავს იმას, რომ მესაკუთრეების ნაცვლად მისი მართვისა და აქტივების მართვისა და განკარგვის პოლიტიკას მესაკუთრეების ნაცვლად განახორციელებს აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ დანიშნული იზოლებითი აღსრულების მმართველი პირი. პრაქტიკულად განუსაზღვრელი დროის განმავლობაში იზოლებითმა აღმასრულებელმა პირმა უნდა შეძლოს ბიზნაი ვანშულზე სასამართლოს მიერ ჯარიმის სახით დაკისრებული 75 მილიონი ლარის სახელმწიფო სასარგებლოდ ამოღება. ქართულ ბანკში, სადაც ხელისუფლების ქმედებებს დღემდე უკანონო პოლიტიკურ ანგარიშსწორებად აფასებენ, მხოლოდ ვარაუდს გამოთქვამენ იმის შესახებ, თუ რა გზით უნდა მოხდეს მწვავე პრობლემების წინაშე მდგარი ორი ბანკიდან ამოდენობის თანხის მობილიზება. დღესვე პროგრეს ბანკსა და ქართულ ჯგუფში, ასე ვთქვათ, აღმასრულებელი მმართველის პირის დანიშნვის ფაქტს გამოეხმაურა ქართული ოცნების ლიდერი, ბატონი ბიძინა ივანიშვილი, გთავაზობთ ამ ორ კომენტარს. დამოკიდებულება არის მათი ესეთი, მათ შეუძლიათ მხოლოდ ძალით მუშაობა. გუნდურად ძალით და მთელი სახელმწიფო ორგანოები უნდა მიმართონ იმ იდეოლოგიაზე, რაზეც ერთი კაცი აგებს თავის მართლობას და ეს მოხდა ბანკზეც. თუ გაიხსენებთ, პარტიები პარტიები პასუხია ძალიან. ერთი კვირის შემდგომ პოლიტიკური განცხადების ინგლის საინკასაციო მანქანას აპატიმრებენ, იქ რაღაც ფულის გათეთრებაზე საუბრობენ კვირაობის განმავლობაში. რა თქმა უნდა, არაფერი არ ნახეს და ვერაფერს ვერ ნახავდნენ. გამოძება დღემდე დაუხურავია, მაშინდელი გახსნილი. დღეს ქართულ ბანკს აქვს სარესურსო პრობლემები. მაგრამ ეს სარესურსო პრობლემები ზუსტად იქიდან მომდინარეობს, რომ დამფუძნებლებმა ვერ გაარკვიეს ხელისუფლების მიმართება და ისინი ჩვენ არ გვირიცხავენ არაფერს. ანუ საკმარისია ხვალე გადაწყდეს, რომ აღდგა სამართლიანობა და აქციონერებს აღუდგა თავიანთი კანონიერი უფლებები და ბანკი წელში გამართული იქნება. აი თუ ესე გაგრძელდა როგორც მიდის და აქ მოვა სხვა ხელმძღვანელი, ეს შეკითხვა ჩემთან არ არის მაშინ. იმიტომ რომ ხვალე ამ ბანკში რა იქნება? ეს უნდა გადაწყვიტოს მისმა ახალმა მფლობელმა. თუ გნებავთ, ეს მფლობელობა იყოს კანონსაწინააღმდეგ. სოფო, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, ჩვენი გადამღების ჯგუფი ქართულ ჯგუფის ოფისში ელოდება აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ დანიშნული დროებითი მმართველი პირის გამოჩენას. ბატონი კახა უგულავა, იგივე ვლადიმერ უგულავა, როგორც საზოგადოებას სახელმწიფო ორგანოებმა გააცნეს, ბოლო დროს ხელმძღვანელობდა არასამთავრობო ორგანიზაციას, მეტად გიკითხავთ, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის საერთაშორისო ცენტრს, იგი გახლავთ ამ ორგანიზაციის პრეზიდენტი. თუმცა გაცილებით უფრო საინტერესოა ბატონი კახა უგულავას 10 წლის ინდელი მოღვაწეობა და მისი პოლიტიკური წარსული. მაყურებელს ვთხოვ პატიებას, რომ წავიკითხავ მის ბიოგრაფიას, ყოფილ ბიოგრაფიას. მოგახსენებთ, რომ 2000 წელს ბატონი კახა უგულავა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატებიდან სწავლის დასრულების შემდეგ, დაბრუნების შემდეგ იკავებდა საქართველოს პრეზიდენტ ედუარდ შევარდნაძის მთავრობის კაბინეტში ეკონომიკური პოლიტიკის ანალიზის სამსახურის უფროსის მოვალეობას. 2001-2002 წლებში იყო საქართველოს ანტიკორუფციული ბიუროს დირექტორის წოდება, ხოლო 2002 წლიდან გახდა საქართველოს ანტიკორუფციული ბიუროს დირექტორის დირექტორი და პარალელურად ანტიკორუფციული პოლიტიკის საკოორდინაციო საბჭოს მდივანი. ამავე დროს ბატონი კახა უგულავა გახდა ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივანიც. როგორც უკვე მოგახსენეთ, ჩვენი განამყები ჯგუფი ელოდება მის გამოჩენას ქართულ ჯგუფის შენობაში, თუმცა ჯერჯერობით ის არ გამოჩენილა. სავარაუდოდ დღის განმავლობაში ის აუცილებლად უნდა მოვიდეს ამ ტერიტორიაზე, რადგან მისი უფლებამოსილება უკვე ძალაში არის შესული, ალბათ სავალდებულოა მისი აქ მოსვლას. ალბათ უკვე საინტერესო იქნება, თუ რა გზით განაგრძობს ის მოღვაწეობას ამ ჯგუფში, ამ ბიზნეს გაერთიანებაში.
გაერთიანებაში, მაგრამ ალბათ ისიც უნდა ვივარაუდოთ, რომ მისი თავდაპირველი კომენტარი ამოიწურება მხოლოდ იმით, რომ ის გარკვეული დროის განმავლობაში მოანდომებს მოუნდება არსებულ ვითარებაში გარკვევას და მხოლოდ ამის შემდეგ ალბათ გააკეთებს კონკრეტულ განმარტებებს, თუ რა პოლიტიკით უნდა წარიმართოს მისი საქმიანობა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ქართულ ჯგუფიდან ბერთა ბარამიძე საუბრობდა.